როგორც იქნა. ისე მიხარია შენთან რო ვარ. და მიხარია მეც, იმიტომ რომ ხო ნახევარი წელია დავსდევ და ვერ დავეწია ამის ფრენებს, კონცერტებს და არ ვიცი, მაინც სულ აქ მოგიწევს ხოლმე რა გული, რა თან ხშირად ხარ აქ. ხო და აი რა არის, ნუ გარდა გასაგებია ივენთებისა, რის გამოც აქ მოიჩქარი ხოლმე. არ ვიცი, ალბათ ერთ-ერთი მთავარი მიზეზი, რაც ძალიან შემთხვევით მოხდა თან და ძალიან ცოტა ხნის წინ მივხვდი, არის ის, რომ ჩემი ყველა მეგობარი, ვისთანაც 24 საათს ვატარებ, არიან მუსიკოსები, ვისთან ერთადაც საქმეს ვაკეთებ თან. და იქაც ხვდები, რომ რა წამსაც რაღაცა ახალი პროექტის ან ტრეკის რაღაცის იდეა მაქვს, სულ ვალაგებ, აი თბილისში რო ჩავალ, მერე გავაკეთებ და ნუ ალბათ ეს არის ჩემი ის რაღაც კომფორტი ზონა, ის სიგემრიელე, ალბათ მაგიტო ხო ალბათ. და ეს უმრავლესი პროექტი გაქვს შენ ძალიან ახლო მეგობრებთან ერთად რა და ეგ არის ხოლმე რა კონფლიქტის მიზეზი თუ პირიქით უფრო რბილად და კარგად მიდის ამ მეგობრობის გამო? პირიქით ხო. არც ერთი შემთხვევა არ მოხსენდება. აი მე და ნიკოლა ზუბიაშვილმა დავკარგეთ ერთმანეთი კინაღამ ალბომზე მუშაობთ ერთი წელი და post production-ზე რომ მივედით იქამდე ვინახეთ თავები და კინაღამ დავკარგეთ ერთმანეთი 2 დღე, მაგრამ ნუ ეს იმიტომ იყო რომ ძალიან ბევრი სენტიმენტი გქონდა ორივე ამ ალბომის მიმართ და ძალიან რაღაც გადამწვარები ვიყავით, მაგრამ სხვა შემთხვევა არ მახსენდება, რომ ნუ ისედაც და ასედაც იგოების დატოვლების პრობლემა არასდროს არ გვაქვს და რომც რაღაც წამს ოდნავ მაინც გქონდეს ალბათ რაღაც პატივისცემა უფრო წონის მაგას და ხო არ ვიცი. კარგია ხო, ეგო ისეთ მუსიკას აკეთებთ, რომ ეგოს აჩოჩებს ჩემი აზრით. ხო და იცი რა მაინტერესებს ახლა ახალ ალბომზე მინდა რომ 2 სიტყვით მოგვიყე რომ ვინც არ იცის იმათაც გაიგონ რა. ეს არის ჩემი პირველი ალბომი, რომელსაც ქვია In My DNA და აი თითქოს რაღაც აი ჩემი identity რაც არის როგორც არტისტი და ალბათ 80% არის გაჟღენთილი ქართული მუსიკით, კულტურით, იმ ქართველი არტისტების ზეგავლენით, ვისაც ვუსმენდი მთელი ცხოვრება, ვისთან ერთადაც ნუ მეგობრობ და მუსიკას ვაკეთებ. აი ამ ეს ყველა ზეგავლენა და რაღაც ამოძახილი შინაგანი თითქოს შევკარეთ. მე და ნიკოლა ზუბიაშვილმა ვიმუშავეთ ალბომზე Break Records-თან ერთად და ჩემმა ძალიან ბევრმა მუსიკოსმა შეიტანა უდიდესი წვლილი და რასაკვირველია რომ მათ გარეშე არ გამოვიდო და ესეთი კარგი და შემიძლია თქვა თამამად რომ მე ძალიან მაგრამ მომწონს და ძალიან კმაყოფილი ვარ. გიორგი ცაგარელი, გიორგი გიგაშვილი, მარიამ ჯანჯღავა, ხატია ქორიძე, ლუკა თოფურია, კიტები. ვეშაპები. ხო და დავდროპეთ მგონი თვენახევრის წინ. ხო და ეხა იყრება რაღაც ახალმებს ესე ისედაც ვაწყდები ხოლმე რა გარდა იმისა რომ ეხა კარგად მინდოდა რომ ძალიან დიდი ბოდიში bookmarks-ის ბავშვები გამომჩა დაუცილებლად უნდა ვთქვა და ბოდიში. მადლობა ყველას რომ ესეთი კარგი რაღაც შეაკოწიწეთ. გულითადი მადლობა ჩემგანაც. Yep. კარგი, იცი რა მინდოდა რომ მეკითხა, მე ვარ ნამყოფი იმ უნივერსიტეტში, ბერლინის, შენი მუსიკალურში, და შენ სწავლობ.
სწავლობ, ხო, მაპატი აი ეგ დეტალი არ მახსოვდა კიდე. მოკლედ, ეს საოცარი ადგილი არის დაკომპლექტებული. არ ვიცი, თუ კი რამე შეიძლება რომ კარგი მუსიკოსის და არა მარტო ესე მუსიკოსის, ხო, იქ არის ხმის ინჟინერია, ბევრი მიმართულება არის. რაც შეიძლება რომ კარგი არტისტი გამოიძერწოს. აი რაც ჩვენ მაგალითად საქართველოში ეგეთი არაფერი არ გვღირსები არასდროს. იმიტომ რომ ეს აუდიტორიები ვნახე, აი საოცრება, იქ აღჭურვილი ყველანაირი ტექნიკიდან რო აღარ დაუწვრილმანდეს რა. შენ აი მანდ ყოფნით რა უპირატესობა გაქვს და რა შეიცვლებოდა ქართველი არტისტებისთვის ჩვენთანაც რო ყოფილიყო მსგავსი რა, როგორ ფიქრობ? მე მგონია რომ რესურსების უკმარისობა საქართველოში შეიძლება ვიგონებ, მაგრამ მგონია რომ ნულ რეაგირებას თუ რა სიტყვაც არის ახდენს კარგი მუსიკოსების ჩამოყალიბებაში, იმიტომ რომ ამდენი გენიალური მუსიკოსი ამ ხელა ქვეყანაში მე არცად არ მინახავს. ნუ რასაკვირველია ალბათ უფრო მეტი შანსი ექნებოდათ და ექნებოდა რა გვექნებოდა და მეტი რესურსი კიდე ერთხელ გავავიმეორებ. განვითარებისთვის თუ სხვაგან გაჭრისთვის და ალბათ რაღაც აი ამ შენი კრეატიულობის გამომჟღავნის რუტინაში, რო იცი რომ წვდომა გაქვს თუნდაც სტუდიაზე ყოველდღიურად, შენი სივრცე გაქვს, სადაც შეგიძლია მიხვიდე და აკეთო რას გინდა და დაიცალო, კომფორტულია უფრო რასაკვირველია და ერთადერთი ალბათ ეს, თორე მე იმ სკოლაში და რასაკვირველია არ ვაკნინებ არავის, და მხოლოდ ჩემი პირადი აზრია, საქართველოში რანაირი მუსიკოსებიც არიან და bedroom musicians რასაც ქვია, არ მინახავს აი იმ რაღაც უკარგესი და ძალიან ნულიდან შექმნილი ძალიან დიდი და კარგი. ხო, უბრალოდ დამატებითი კომფორტი იქნებოდა და ცხადია რომ ხო უფრო აი ეგ რესურსი ძალიან აკლია რა, ძალიან ბევრი კარგ მუსიკოსზე მაგალითად შემიძლია ვთქვა რომ მართლა არაფრიდან გამოჭრა რაღაცა უდიდესი და ბევრი დიდი ხელშეწყობა. ბოდიში სხვათა შორის ნასტას ართანიას კრეატიული განათლების სტუდია არის ჩემი აზრით ძალიან კარგი და შეიძლება მასშტაბით ბევრად პატარაა ჩემს სკოლაზე, მაგრამ ხარისხის კუთხით ზუსტად ერთ საფეხურზე არის ჩემი აზრით. და ნუ ესეც ძალიან დასაფასებელია და ძალიან მიიხარია რომ მეც გავიარე ებლტონის კურსი ძალიან ბევრი წლის წინ, სანამ სკოლას დავამთავრებდი ნიკა ჭავჭავაძესთან და დღემდე როცა რაღაც კითხვა მაქვს, ნიკასთან ვარ კონტაქტზე და ძალიან კარგია რომ ეს რესურსი არის და კიდე არის რამდენიმე ძირითადად ელექტრონული მუსიკის მიმართულებით. ალბათ იმიტომ რომ ინტერესი ყველაზე მეტი ბოლო რამდენიმე წელია ელექტრონული მუსიკის გარშემოა, მაგრამ ძალიან დასაფასებელია და ძალიან მადლიერი ვარ ამის, რომ თუ თქვა სახელმწიფო უნივერსიტეტები არ არის ისეთი, რაღაც კერძო დაწესებულებები არსებობს, რომლებიც აი რაღაც უბრალოდ ძალიან დიდი ხელშეწყობა რა, ის პირდაპირ რაღაცა უნივერსიტეტი არის და არ არის ესე კერძო და ალბათ რაღაცა გადასახადიც და მოკლედ რა, არ ვიცი, ძალიან დიდი სურვილი მაქვს რომ რაღაცა ეგეთი მოხდეს ჩვენ თავსაც, იმიტომ რომ მე რო ვნახე იქ რა პირობებში შეიძლება რომ იყოს თუნდაც დამწყები ან ესეთი საკმაოდ შემდგარი არტისტი, არ ვიცი, ძალიან მომინდა რომ ჩვენთანაც რამე მსგავსი იყოს და მანდ როგორც ვიცი, ბევრი მიმართულება არის თან არის რაღაც შენ დრეები ისწავლე მანდ ეგ მაინტერესებს. მე ვისწავლე, ნუ ბაკალავრი რაც დავამთავრე იყო ელექტრონული მუსიკის წარმოების და შესრულების კუთხით,
ფორმაში ხო შესრულების კუთხით და მაგისტრატურა არის კრეატიული მუსიკის განხრით, რაც ყველაფერს მოიცავს, იმიტომ რომ მაგისტრატურაზე ყველა სტუდენტს მისი დამოუკიდებელი თემა აქვს, რაზეც კვლევას აწარმოებს და ესე ერთი სიტყვით ძალიან რთულია, რომ ეს ამდენ რაღაც მოიცვა, მაგრამ ესე ქვია კრეატიული მუსიკის და შენ რაც გჭირდებოდა, ალბათ გონია რომ ყველაფერი მიიღე. მეც მგონია რომ ძალიან ბევრი რაღაც მივიღე და ძალიან მაგრამ იმედი აროგანტულად არ ჟღერს, მაგრამ ძალიან მაგრა გამზარდა მაგ უნივერსიტეტმა ჩემი აზრით. ჩვენც გვინდა ვინმეს თუ ხელი მიუწვდება, რომ გაგვიხედით ერთი ფილიალი. ძალიან კარგი იქნება, ძალიან მივასალმები მეს. ხო, ძალიან საინტერესო არის, მე არ ვიცი, შენ რას უსმენ, თუ საერთოდ გრჩება მაგის დრო, იმიტომ რომ ვიცი, რომ საგიჟეთი ეს გაქვს რეჟიმი, რას უსმენ, აი 3 მაგალითად ტოპ არტისტი ან ალბომი, ან ტრეკი რომ დაასახელო. აი რას გამორჩევდი. ოღონდ აი ძალიან ბუმპერაზი ტიპები არა, უფრო ალბათ რჩევის სახით რა, აი ვინც ნაკლებად ეს არის აღიარებული და ცნობილი ტიპია რა. რაღაცნაირად ესე ფაზებად მაქვს ხოლმე ერთ კონკრეტულ არტისტზე გადარების და ჩახვევის პერიოდები. მუსიკას უსმენ 24/7-ზე, სუყურს ასმენით ვარ ყველგან. კარგია მაგის ნერვი მაქვს საკამოტოზე. და სულ პირველი ალბომიდან აი ხარ რომ მოვფრინავდი 4 დღის წინ აეროპორტში ერთ არ ვიცი ალბათ 10-11 ალბომს მოусმინე და ეხა საკამოტოზე ვარ გადარეული კიდე როცა ვხედო შეიძლება აბა რა ეს არტისტი სხვათა შორის მგონი ესპანელი არის ფრანჩესკა ბელმონტი იმედია სწორად ვიცი სახელს აგვარს ვიპოვით და ამოვანათებთ იმედია იკა დეიზი ქვია იმ ტრეკს რომელიც ვიპოვე და ძალიან მაგრა მომეწონა და მესამე უნდა გითხრა ხო თუ არ გინდა თუ ვერ იპოვე ხო მოდი იყოს ორი აი patchworking ეგეთი crew არის მგონი LA-დან და ესენი ცოტა ხნის ვიპოვით მაგასაც ხო ძალიან საინტერესო არის მეც როცა არ მაქვს ხოლმე მაგის თავი რო კიდე ამ ძიებას მივყო ხელი ძალიან კარგი არის ხოლმე ჩვენი სტუმრების დატოვებული ეგეთი რეკომენდაციები და კი ბატონო მოვისმენ სიამოვნებით შეგვიძლია რომ რაღაცა ლიდერ სპორტის კითხვა დავსვათ და მაინტერესებს ნინიმაც თუ იცის მაგაზე პასუხი, იმიტომ რომ მუსიკასთან არის კავშირში. ოკეი. ესე იგი, ჩვენი გამომწერები უნდა იყვნენ აუცილებლად ეს ერთი პირობა და იმ შემთხვევაში თუ კომენტარებში უნდა დაგვიწეროთ და თუ გამოიცნობთ სწორ პასუხს, რის სავარაუდო პასუხებსაც ვიტყვი აუცილებლად, ლიდერ სპორტი გადასცემს სონის ყურსასმენებს გამარჯვებულს. აი. რა კავშირი ქონდა მაიკლ ჯექსონს და ფულემს, რის გამოც მისი ძეგლი აღმართეს ფულემის სტადიონზე, არის ბრიტანეთში. მოგვიანებით 2013 წელს კი ისევ აიღეს. 2013 წელს აიღეს? ხო. პირველი ის იყო კლუბის დიდი გულშემატკივარი და აკადემიის ინვესტორი. მეორე მან გადაიღო ბილი ჯინის კლიპი სწორედ ამ სტადიონზე. მესამე ის დაესწრო მატჩს 1999 წელს და მეოთხე სავარაუდო პასუხი არის მან კონცერტი გამართა ამ სტადიონზე. გამოგნეველი სავარაუდო. ანუ წარმოგიდგენთ ჯექსონის ძეგლი აღმართეს ფულემში აი ამ ერთ-ერთი სწორი პასუხის გამო. 4-ვე ლოგიკურია და ამიტომ არის ძალიან რთული. კაი wild guess-ი უნდა 2013 წელს აიღესო ხო ძეგლი.
მაგას აღების მიზეზი არ ვიცი. ხო და მაგას აქ რამე დატვირთვა, მაგ ანუ შენ ხ ძალიან ლოგიკაში წახვედი და გინდა რომ ხო და wild guess-ი აღარ არის. მართალია. გინდა გაგიმეორო? ალბათ ბილი ჯინის კლიპი გადაიღო მაგსთან. კი, არ არის ეგ პასუხი. რა პასუხია, sorry. უბრალოდ მარტს დაესწრო 1999 წელს და 2013 წელს რანაირად გაახსენდათ. და ჩამოასხეს და მე 2013 წელს აიღეს რატო არ ვიცი. შეიცვალა რა მაგ კლუბის და HBO-ს დოკუმენტური ფილმი დაიდო 2013 და 2014 დავაკავშირე. მართლა მაინტერესებს რომ თუ არის რამე ეგეთი ჟანრი, რაც არ გიცდია და ძალიან გინდა რომ, იმიტომ რომ ეხლა კიდე ისეთ რაღაცებს გადაწვდით თქვენ რომ მანამდე ეგრე აქტიურად არ ყოფილხარ მაგ მიმართულებაში და არის რამე ეგეთი. აი მაგალითად ძალიან მინდა რომ პანკ როკი და ძალიან მინდა. მართლა ხო? ალტერნატიული როკი ძალიან მინდა. და სადე რამდენჯერმე მარა კრახით დასრულდა სრულად. გონია რომ მაგ ექსპერიმენტს არ უნდა შეეშვა, იმიტომ რომ მეც ეგრე მგონია, რაღაც თავისით უნდა აღმამხდეს რაღაც წამს. ძალიან საინტერესო იქნება თქვენი შეჯახება ერთმანეთთან. მეც ეგრე მგონია. ხო, იმიტომ რომ შენ რაღაც არ არის მგონია შენგან კი საერთოდ სხვა მუსიკით გიცნობენ, მაგრამ მე რომ მახსოვხარ და ძალიან კარგად მახსოვხარ, აი ალბათ ამ ხელა ბავშვი, საერთოდ არ არის იმ ნინისგან შორს რა. მესმის. ხო, იმიტომ რომ ხო, ანუ აი შინაგანად რებელა პანკი იყავი რა. მე არ მქონდა მოსმენილი დევარი, სეული თქვენი ვერსია არ ქვია მაგას, მაგრამ ეგრე ვთქვათ. ვერსია და ფაქტიურად ახალი ტრეკი დაწერეთ არ არის ეგრე? ცოტა მერიდება ხო ძალიან არაკომფორტულია. მე შეიძლება რომ არ მერიდებოდეს. როცა არ ვიცი ჩვენ გაკეთებულ რაღაცაზე ესე მიწევს ლაპარაკი, მაგრამ ცუდად ხვდები მეც რო ვუსმენ ისე, მაგრამ აი არ ვიცი, ანუ ერთ-ერთ ჰაილაითად მაგას გამოვყოფდი ბოლო ნამუშევრებიდან, იმიტომ რომ საერთოდ სხვა სული შთაბერეთ, საერთოდ სხვა მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ანუ ეს ორიგინალი ვერსია რა თქმა უნდა ძალიან პატივსაცემი არის და ძალიან კარგი ადამიანების გაკეთებული არის, თქვენ კიდე სხვანაირად დავინახე, საერთოდ არ ვიცოდი ეგეთი ტექსტი თუ ქონდა, ხო იცი, აი სულ სხვანაირად მოვისმინა რა, ნუ ისე სხვანაირად ეს ტექსტუალურადაც კი საერთოდ სხვანაირად ჟღერ შენი პირიდან რა. მიხარია ზა. ხო და ეგ შენი იდეა იყო მაგის და კავერებასაც ვერ ვამბობ რიმეიქს. ეს იყო სხვათა შორის პირველი ტრეკი, რომელიც ალბომისთვის გავაკეთეთ. მდევარის ვერსია გავაკეთეთ თავიდან და ძალიან დიდი მადლობა სკაზის ბიჭებს რომ ესე გვანდეს თავისი, არ ვიცი ესეთი ტრეკი და მდევარის ვერსია რომ გავაკეთეთ, მერე გიორგი ცაგარელის იდეა იყო რომ თერაპია რა ტრეკზეც გადადის მერე, რაც რის ავტორებიც არიან ვინდაფოლიო და ეკო დეისაზე და მათაც უღრმესი მადლობა დობისთვის. ცაგას იდეა იყო მერე რომ ერთი სიმღერიდან მეორეში გადასულიყო და მეც მგონია რომ ძალიან კარგი ტრეკი გამოვიდა. ანუ აი ესე ბევრჯერ მოვისმინე რა, ესეთი აი მართლა ხო იცი ერთხელ უბრალოდ ინტერესისთვის რო ჩართავ და მე რომ მიხვდები რომ აი მართლა გადასარევი. ძალიან მიხარია, მადლობა დიდი. ხო, მეც სამიხარია და ძალიან მომწონს რომ გარდა ჩემთვის ყოველ შემთხვევაში რა ვქნა უნდა ვთქვა არასასურელ მუსიკასთან ერთად ესეთი კარგიც მოთხოვნადია, იმიტომ რომ მაინც ხო ვთქვი ჩემთვის იმედი ხართ რა, თქვენარი ეგეთი კარგი არტისტები რომ კარგი მუსიკა არ კვდება ამ ქვეყანაში და კიდევ ძალიან აქტუალურია ეხლა თან ლაივები გაქვთ როგორც ვიცი 13-ში ანუ ამ მაგ პროექტს ეხლა ჟენრაზეც ლაპარაკობ ქვია Georgian on my mind. ხო, ბოდიში, რაც არის გიგაშას და ჩემი პროექტი. არის კლასიკური მუსიკის და ქართული მუსიკის რაღაცნაირი შეერწყმა.
ესეთი ჯერ გიგაშა უკრავს ერთ ნაწარმოებს, მე ერთი ქართული სიმღერა და მთელი საათნახევრიანი პროგრამა არის ესე რისი პრეზენტაციაც გვექნება 13 ივნისს. სად შეგვიძლია რომ მოვისმინოთ, ეგეც თქვა შეგვიძლია მივა ანონსოთ. ტეკ ქვია მგონი, ყოფილი არტარიას შენობა რაც არის. ხო და თქვენ რეებსაც შეეჭიდეთ მაგაზეც, მინდა დღეს რა უნდა შეგვისრულოთ მაგალითად, მაგაზეც წინა სიტყვაობა კარგი იქნებოდა. დღეს უნდა შეგისრულოთ ჩემი ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი სიმღერა, რაც ეს ასევე ალბომშიც არის, Kung Fu Junkies Flowers in My Brain. და ზურა ჯიშკარიანმა ცოტა ხნის წინ ახალი ვერსია გამოუშვა ამ სიმღერის რიმეიკი არის, რომელსაც ქვია Radiola Song და მელოდია ზუსტად იგივეა, უბრალოდ ქართული ტექსტი დაწერა ახალი და იმით ღერის და ეს ტექსტი არის საოცარი და ზურას ნებართვით რასაკურველია დღეს იმ ახალ ტექსტსაც შეგისრულებთ. I feel inside like morning grows when I fall in love. You want to go home. All my life I will miss this moment. I feel inside like morning grows when I fall in love. You want to go home. All my life I will miss this moment. I know days like flowers in my brain. I'll miss you when you're gone. Like flowers in my brain. Flowers, days like flowers in my brain. I'll miss you when you're gone. Like flowers in my brain. I feel inside like morning grows when I fall in love. You want to go home. All my life I will miss this moment. I know. Feel inside like morning grows when I fall in love. You want to go home. All my life I will miss this moment. Dre rochamarto tamtobe arastro santorteva karev masatagires varshklavevma ar mitkhres me qvela ugan tavtove da khali dres geva karev masatagires qvavilev masal mitkhres davis qevul qvavilevs didevastan mivizan sura gemarteva gulora mogivida I'll miss you when you're gone like flowers in my brain flowers აი მოდი ეხლა ეს ვითამაშოთ ეს ანუ სამი მუსიკა გვაქვს სამივე დარევერსებულია და ჯერ ნინის ვაცადოთ აი ამ ჯერ ნინის ვაცადოთ
და თუ ვერ გამოიცნობს მე შენ, ანუ არ და. აი, იქნება ეს თუ ვერ გამოიცნობს, ძალიან დიდი შანსია რომ ვერც მე ვერ გამოვიცნო. მიდი აბა მაინტერესებს. დიდი პასუხისგებლობად ამბობ. არტისტიც უნდა ვთქვათ და ესეც რა ქვია. მივხვდი, მაგრამ არც არტისტი არ ვიცი და არც სიმღერის დასახელება. ქართული არ არის. იტალიური არის თუ გერმანული თუ რა ენა? არა. არ საერთოდ არ ვიცი არტისტი და არ ვიცი. შემიძლია თავიდან მოგასწრებო. კი, თუ შეიძლება. და არ ვიცი რა ქვია, მაგრამ სიმღერა ვიცი. ხო, ორი წამი არის. ანუ მოგისმენია რა. ვერა? Arctic Monkeys არის? Arctic Monkeys არის? არა. არა. რო ვიმღერო არ ჩამეთოლება? როგორ არის? Wanna be na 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 dan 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 ეგ იცი ეგ ტრეკი? კაი მოგვასმენიათ ორიგინალი. პირველად მესმის ეს ტრეკი. მართლა? მე მომისმენია, მაგრამ ვინ არის? Moleskine თუ რაღაც არის? ვინ არის? Maneskin ხო? მე მაგიტო ვიკითხე იტალიური არის ხო? იტალიელია? ხო. ეგეც არ ვიცოდი. მაგრამ ეს ტრეკი ნახდად მე ვიცი, აი ევროვიზიაზე რა ტრეკიც ქონდა. ტემბრით რაღაცა მაგ სიმღერამ და მივედი. არ ვიკარჩე ეს არ გეთულებოდათ. ერთი ქულა პლეილისტ. 1-0. შემდეგ. ჩემი ტრეკია. რომელი ტრეკი? ეგრევე მივხვდი მე. ამ ტემპს მოსმე ხო? სად ხარ ხო? 1-1. ეგრევე მივხვდი. რა გინდა მე? ხო კაია. არაჩვეულებრივი. აი, შემდეგ. თვითონაც მივხვდი. კაი, ახლა ცოტა რთულია. Such a top story არის? არა, such a lonely day and it's mine. The most loneliest day of my life. System of a Down. System of a Down-ია, მაგრამ რა ქვია? Such a lonely day. Soldier გამორთე. Such a lonely day. Lonely day-ია. Such a lonely day. ყველაზე ძალიან არ მიყვარს. სისავე დაუნზე ვაფრენდი სულ მან. გიშდები, მაგრამ ეს სიმღერა არ მე ალბათ იცი რატო მიხო რაღაცა პროტესტი მქონდა რა ძალიან გაჰიტებული რაღაცები და ამაზე გიშდებოდა ყველა და რა თქმა უნდა მაინც და მაინც ეს არ მომწონს. მე ძალიან მაგრამ მიყვარს. მე ჩოპსუი მეგონა თავიდან. თავის მოგლეჯვები უფრო მიყვარს. აი mesmerize-ში არის რაღაც ტრეკები რომლებსაც აი ალბათ სამი ნახა. აი მამამისმა ნახა პროდიუსერმა და ვიღაცამ. აი ეგეთ ტრეკები არ ვიცი მიყვარს. აი, უსერიოზულეს თამაშები მოვჭით. ეხა დრამზე გადავიდეთ. არ ვარ ყვაყოფილი. მაგრა გიხდება დრამი რა. ისე მაგრამიდან. ცოტა ნერვი ვუხ. Happiness. But above all this, I wish you love. მინდა შეგახსენოთ ჩვენი მეგობარი კომპანიები, ეს არის კურსიჯი, Music Room-ი, Leader Sport-ი. მადლობა გვერდში დგომისთვის.